ერთი ეშმაკობა შემიძლია გასწავლოთ, რომ ის რა ქვია? ბევრი აკაუნტი შექმნა. ოჯახში რამდენიც ხართ, ყველას ტელეფონი გამო და ყველადან გამოიწეროთ თითო ის დაწეროთ. ერთი კვირის შემდეგ ჩვენ დავდებთ, აი ზუსტად ეხლა მისმინებთ რა, შორტ ვიდეო არის, მოკლე ვიდეო. ჩვენ არხზე დაიდება გათამაშება და ვინ გაიმარჯვა. მობრძანდით ძმაო და გადმოგცემთ აი ამ ნამიკას გაკეთებულ შესანიშნავ, აი ძალიან მაგარ ხარისხი კარგია. ხარისხია ფოლადია, რავი, შპაგა მეგონა. მგონი 1 კილო ხორცებია. მოკლედ, მეგობრებო. ეხლა საჩუქრად კი გვინდა, მაგრამ ეს უნდა გამოვიყენო რა. ბოდიშით ვინც მოიგებს წინასწარ. ჰა? ბოდიშით ვინც მოიგებს. სამწვადი წამოვიღე. ო და ჩვენ მხოლოდ ერთი შამფური გვჭირდება, ნუ თუ? რატო გვჭირდება ერთი? ერთი დადე. ჰა? იმიტომ რომ ერთი დადე. არა, ხორცი დავჭრა, კაცო. ხორცი დავჭრა ბატონო და და იცი როგორ მწვადი უნდა გაჭამო და თან ქაბაბი გავაკეთო, მერე ქაბაბის შეზავებას აქ თავისი რაღაცა. აი ძალიან ადრე ვჭამე. აი გახსოვს, რა ქვია, მხიარულ ბუტკათან რო ვიყავით სტუმრად ქუთაისში? მერე? აი იქ ვჭამე. ქაბაბი? ხო. ქუთაისში? კი. ქუთაისელები ძმაო მაგარი ხალხი არიან, არა? პატივი გვცეს.